Generaluri prokurori Šerčevis procesi gzdeldeba. Am tutepši gasa obreba mimdinereobs Georgi Gabitašiultan is generaluri prokuroris mokmedi moadgilia. Kandidatma sakutar motivaciase da gamotsdilebaze isaobra. Khatia Jamalašvili guirteba akhla pirdapir eterši am temit. Khatia gismet. Dahlobit ertsaadze metia, rats generaluri prokuratorashi saprokuroro sapčos cinashe gasa obrebis procesi mimdinereobs. Am droistvis gasa obrebis proces gadis generaluri prokuroris mokmedi moadgili Georgi Gabitašvili. Romelis am თანამდებობას 2018 წლიდან იკავებს გიორგი გაპიტაშვილმა გასაუბრების დაწყებისთანავე მის მოტივაციაზე ისაუბრა თუ რატომ გადაწყვიტა რომ შემოიტანა განაცხადი გენერალური პროკურორის ვაკანტურ თანამდებობაზე გიორგი გაპიტაშვილის განცხადებით მას 18 წლიანი გამოცდილება აქვს პროკურატურაში საქმიანობის შესაბამისად მის მოსაზრებით მას აქვს ინფორმაცია როგორც პროკურატურის შიგნით არსებულ გამოწვევებზე ასევე იმ ნაბიჯებზე რომელიც უნდა გადაიდგას პროკურატურის საქმიანობის კიდევ უფრო გასაუმჯობესებაზე Blood, Georgi Gabitašvilis განცხადებით დღეს არსებული სისტემა პროკურატურაში პროკურორებს აძლევს იმის საშუალებას რომ საკუთარი საქმიანობა დამოუკიდებლად აწარმოონ მისივე თქმით პროკურატურის საქმიანობის ხარისხი არის გაუმჯობესებული სხვადასხვა რასაც მოწმობს სხვადასხვა კვლევები და შეფასების სისტემები გიორგი გაპიტაშვილის თქმით სასამართლოში პროკურატურის მხარდაჭერის ხარისხი არის საკმაოდ მაღალი რასაც ადასტურებს სასამართლო გადაწყვეტილებები ამ დროისთვის გიორგი გაპიტაშვილი ისევ საუბრობს მის სამოტივაციო ნაწილზე ასევე პროკურატურის შიგნით არსებულ გამოწვევებზე და გადადგმულ ნაბიჯებზე სხვადასხვა მიმართულებით როგორც თანამშრომელთა საქმიანობის ხარისხის გაუმჯობესებაზე ასევე არასრულწლოვანთა უფლებებზე სასამართლო გადაწყვეტილებებზე მისივე განცხადებით ასევე ერთ-ერთი გამოწვევა არის საპროკურორო საქმიანობაში ის რომ არის გადატვირთული საქმეები გიორგი გაპიტაშვილის განცხადებით ამის ერთ-ერთი მთავარი გამოსავალი არის სპეციალიზაცია განსაკუთრებით თაღლითობის საქმეებზე ადამიანის უფლებების დაცვაზე ორიენტირება პირველ რიგში ნიშნავს სისხლის სამართლის საქმეებზე შემაჯამებელი გადაწყვეტილების დროულად მიღებას. დაზარალებულისა და ბრალდებულის უფლებების დაცვის საკანონმდებლო გარანტიების დაბალანსებულ აღსრულებას და პროკურორის საქმიანობის ხელშემწყობი გარემოს შექმნას. ამ მიზნების აღსრულების ერთ-ერთი გარანტი გენერალური პროკურორია, რომელიც ფლობს საკმარის საკანონმდებლო და ინსტიტუციურ ბერკეტს, რათა ხელი შეუწყოს პროკურორის დამოუკიდებლობას, პროფესიულ განვითარებას და საპროკურორო საქმიანობის ხარისხის ამაღლებას. პროკურორად საქმიანობის 18 წლიანი გამოცდილება საშუალებას მაძლევს აქტიურად გავაგრძელოს სისტემის გაუმჯობესების და პრაქტიკული ხარვეზების აღმოფხვის პოლიტიკა. მინდა მადლობა გადაუხადო ყოფილ გენერალურ პროკურორს ირაკლი შოთაძეს, რომელმაც განსაკუთრებული წვლილი შეიტანა პროკურატურის რეფორმირებაში და პროკურორის პროფესიის გაძლიერებაში. მინდა მას ჯანმრთელობა და წარმატებები უსურვა. მიმაჩნია, რომ პროკურატურის ინსტიტუციური ორგანიზაციული მოწყობის არსებული სისტემა გენერალურ პროკურორს და მასზე დაქვემდებარებულ პროკურორებს ყველა საჭირო სამართლებრივ გარანტიას აძლევს დამოუკიდებლად აღასრულონ საპროკურორო უფლებამოსილება. აწარმოონ საპროცესო ხელმძღვანელობა, სახელმწიფო ბრალდების მხარდაჭერა და შედეგიანი გამოძიება. არსებულმა პრაქტიკამ ცხადყო, რომ საპროკურორო საქმიანობის ხარისხი დინამიურად უმჯობესდება. შეფასების სისტემის შედეგების მონიტორინგის მიხედვით, მაღალ დონეზეა სასამართლოში სახელმწიფო ბრალდების მხარდაჭერის ხარისხი. ფიქრობ, პრობლემურ და დროში გაჭიანურებადი კატეგორიის საქმეებზე რეაგირების გასაზრდელად უნდა გაუმჯობესდეს საპროკურორო ხელმძღვანელობის ეფექტურობა. მაგალითად, მოხდეს თაღლითობის საქმეებზე პროკურორების სპეციალიზაცია. არასრულწლოვანი საუკეთესო ინტერესებზე დაფუძნებული მართლმსაჯულება უნდა დარჩეს პრიორიტეტულ მიმართულებად. თუმცა პროგრესის შენარჩუნებასთან ერთად აუცილებელია თანადაბარი ყურადღების გამახვილება როგორც კანონთან კონფლიქტში მყოფ არასრულწლოვანებზე, ასევე მოწმენდა დაზარალებულ ბავშვებზე. ბოლო წლებში იმ არასრულწლოვანთა რაოდენობა, რომელთა მიმართ გამოყენებულია დევნის ალტერნატიული მექანიზმი, ჭარბობს დევნადაწყებული არასრულწლოვანების რაოდენობას. აუცილებელია სამომავლოდ ჩატარდეს არასრულწლოვან მსჯავრდებულთა მიერ ჩადენილი დანაშაულის რეციდივის კვლევა. რაც დაგვეხმარება შევაფასოთ დანაშაულის შემდენი ბავშვების მიმართ გატარებული პოლიტიკის ეფექტიანობა. ჩვენთვის პრიორიტეტია ასევე მსხვერპლი და მოწმე ბავშვების დაცვა, მათ შორის სქესობრივი ძალადობისა და ექსპლუატაციისგან. ტექნოლოგიური განვითარების პარალელურად მზარდია მათ მიმართ სოციალური ქსელების გამოყენებით ჩადენილი დანაშაულები. საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის გათვალისწინებით უნდა შეიქმნას მყარი საკანონმდებლო გარანტიები, რომელიც საშუალებას მოგვცემს მაქსიმალურად დავიცვათ არასრულწლოვანები მეორეული ვიქტიმიზაციისგან, რისი საკანონმდებლო ბერკეტის დღეს სუსტია. კერძოდ საჭიროა ბავშვის მიერ გამოძიების ეტაპზე მიცემული ინფორმაცია გამოიყენებოდეს მტკიცებულებად სასამართლოში ხელახალი დაკითხვის საჭიროების გარეშე, რა თქმა უნდა ბრალდებულის უფლებების სათანადო დაცვის უზრუნველყოფით.
აღსანიშნავია, რომ ბავშვთა მიმართ სქესობრივ დანაშაულზე საზოგადოების ცნობიერების ამაღლება ხელს შეუწყობს ამ დანაშაულის ლატენტურობის შემცირებას. შესაბამისად, იგეგმება აქტიური საინფორმაციო კამპანია საერთაშორისო და დონორი ორგანიზაციების ჩართულობით. Прокурора საბჭოს წინაშე გასაუბრების პროცესს მხოლოდ გიორგი გაბიტაშვილი გაივლის, რადგან კიდევ ერთმა კანდიდატმა, გრიგოლ გაგნიძემ საკუთარი კანდიდატურა მოხსნა. გასაუბრების პროცესი საპროკურორო საბჭოში გასულ კვირას დაიწყო. ამ დროისთვის საპროკურორო საბჭო უკვე გაესაუბრა 4 კანდიდატს, დარჩენილი არის რამდენიმე კანდიდატი, რომლის შემდეგაც საპროკურორო საბჭო შეარჩევს მინიმუმ 3 კანდიდატს, რომელსაც უყრეს კენს ფარულად და ამის შემდეგ უკვე ხმათა უმრავლესობით შერჩეული კანდიდატი გადაეგზავნება საკანონმდებლო ორგანოს. გადაწყვეტილება სწორედ საკანონმდებლო ორგანო იღებს. მადლობა ხატია ჯამალაშვილი იყო პირდაპირ ეთერში.